ეთერში ესე იგი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის ფარგლებში უკვე რიგით პირველი ახალი სიმღერა ჩვენ მოვისმინეთ და როგორც უკვე მოგახსენეთ დღეს მართლა სტუმრიანობა არ დაიდარდოში ძალიან ბევრი ახალი კარგი სიმღერის პრემიერა გველოდება და იმედი მაქვს საათის ბოლომდე ჩვენთან ერთად იქნებით რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს 23 ოქტომბერს თელავის სახელმწიფო თეატრში გამართება ლეილა ლეგაშვილის შემოქმედებით საღამო სწორედ ამ საღამოსთან დაკავშირებით დღეს გვესტუმრა თავად ქალბატონი ლეილა ასევე ამ ღონისძიების პროდიუსერი ბექა ხალათაშვილი რომელსაც თქვენ ასევე ძალიან კარგად იცნობთ ჩვენი ტალღის მეშვეობით და მომღერალი ნათია ქოროღლიშვილი მივესალმებით ჩვენ სტუმრებს მოგესალმებით საღამო მშვიდობის პირდაპირ ეთერში ვართ და ბედნიერ და მშვიდობიან საღამოს ნუ თავისთავად გისურვებთ თითოეულ თქვენთანგანს და მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის ის რომ დრო გამონახეთ და ის რომ გვესტუმრეთ საღამო მშვიდობის. მოგესალმებით აკო. მოგესალმებით. როგორ ვართ? როგორ განწყობაზე ვიმყოფებით? რა თქმა უნდა, განწყობა გვაქვს ისეთი როგორც ჩვენს რადიო ტალღას შეესაბამება და მე ვფიქრობ განწყობა 23-ში უკეთესი გვექნება ამ კონკრეტულ საღამოზე. ბექა, აი, სწორედ ამ საღამოზე, ესე იგი, მე მსურს რომ ვისაუბროთ დაწვრილებით, რამდენიანი კონცერტი იქნება და ვინ მიიღებს ამ კონცერტში მონაწილეობას და თავისთავად ვინ დაგეხმარა, ვინ დაგიდგათ გვერდში ის რომ ამ კონცერტმა ფაქტობრივად ის რომ ეს კონცერტი შედგეს და მსმენელს თავისთავად მიეცეს საშუალება მაყურებელს ის რომ მოისმინოს ქალბატონ ლეილას მიერ შექმნილი სიმღერები. პირველ რიგში მინდა გითხრათ აკო რომ ეს საღამო ჩვენ მეგობრებმა მოვაწადინებინეთ ლეილას, იმიტომ რომ ლეილა ყოველთვის სხვა შემოქმედებს ედგას გვერდში და თვითონ რატომღაც ჩრდილში იყო, მას აქვს ძალიან შესანიშნავი პოეზია და ასევე შესანიშნავ მუსიკას წერს თვითონ და გადავწყვიტეთ რომ ლეილას შემოქმედებითი საღამო გაგვეკეთებინა და ორგანიზებას რომ მოვკიდეთ ხელი ხო რაღაც მასშტაბებმა გაიწია და ჩვენც აღარ შევეპოვეთ და მაქსიმალურად ვეცადეთ რომ ხარისხზე ორიენტირებული საღამო გამოსულიყო. ეხლა მოგახსენებთ, საღამოში მონაწილეობას იღებენ კახეთის ფოლკლორული ანსამბლები და სხვადასხვა შემოქმედებითი ჯგუფები. ასევე, ანუ ღონისძება არის ორნაწილად დაყოფილი. არის ფოლკლორი და არის უკვე ესტრადა. ესტრადის ვარსკვლავები მღერიან ლეილას, ქალბატონ ლეილას ტექსტიც და მუსიკაც ქალბატონი ლეილასი გახლავთ. თემურ ციკლაური, ბესო კალანდაძე, სოფო ბედია, აქ ყავს სახეზე არის ნათია ქოროღლიშვილი, ტატო გოდერძიშვილი და სხვა ცნობილი მომღერლები. მოკლედ სხვადასხვა თაობის ცნობილი მომღერლები მიიღებენ ამ კონცერტში მონაწილეობას, მე როგორც მივხვდი ხო მასია. კარგი ბექა და ქალბატონ ლეილასთან გადავალ ახლა კითხვით ანუ რამდენი წელია რა წერთ სიმღერებს მართლაც აი ბექამ როგორც აღნიშნა ანუ შეიძლება თქვათ ყველასათვის ნაცნობი მომღერლები ასრულებენ თქვენ სიმღერებს და მანამდეც იყო ეს პრეცედენტი მაგრამ იმდენად თქვათ სახელი და გვარი ცნობილი არ არის რატომ ვიყავით აი ამ დროის განმავლობაში ჩრდილში რატომ არ ვაქტიურობთ და ასე შემდეგ რამდენი სიმღერაა თქვენს მიერ შექმნილი და სამომავლოდ რას გეკმავთ დიდი მადლობა მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მსმენელებს. ძალიან მიყვარს თვითონ ეს. არ დაიდარდო? არ დაიდარდო. თვითონ სახელწოდება არ არის ჩვეულებრივი, ეს სამჭირდება. და რამე ესეთი სახელწოდების სიმღერა რო შეიქმნას, პრინციპში კარგი იქნებოდა. ჰიმნის სახით. დიდი სიამოვნები ფათაშორის, როგორც ამოიკითხეთ, არ ვიცი, ჩემი ნაფიქრალი. მოკლედ გეტყვით, რომ მე უფრო ფოლკლორს ვღეროდი 14 წლის ასაკიდან აღმომაჩინა ერთმა ცნობილმა ლოტბარმა. და თელავის გოგონათა კაპელის სოლისტი გავხდი. ბევრ ქვეყანაში ვიმოგზაურე, ბევრი საერთაშორისო ფესტივალის ლაურეატი გავხდი, ასევე სტუდენტური ფესტივალების, ხალხური შემოქმედების სხვადასხვა ფესტივალის, ამიერკავკასიის სტუდენტური ფესტივალზე, ას სიმღერის დედოფლათაც მაღიარეს, მაგრამ მე ძირითადად ვღეროდი ფოლკლორს. აგზელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად გვესტუმრა მომღერალი გიორგი შალვაშვილი. მოგესალმები გიო. მოგესალმები. ეთერში ვართ, როგორ ახარ? ძალიან კარგად. მოგესალმები ძვირფასო თაკო, მოგესალმები სრულიად საქართველოს. არ დაიდარდო. ასე მგონია თოვლის ბაბუა ყო სტუდიაში. რატო პეტრივა? არა, გამახსენდა წინა ახალი წელი. ესე იგი განწყობა ამაღლებული გვაქვს და მეც ასევე ძალიან მიხარია ის რომ გვესტუმრე.
თანგვესტუმრა გიორგი დღეს ახალი სიმღერით, მისი ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი, ანუ სიმღერა დედამ უკვე საკმაოდ დიდი პოპულარულობა დაიმსახურა ჩვენს ტალღაზე და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უკვე აი დრო მოვიდა, იმისთვის რომ ახალი სიმღერა დღევანდელი დღიდან შემატოს ჩვენს მუსიკალურ ბაზას. ხომ ასეა, გიო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კარგი, გარდა იმისა, რომ ჩვენ მოვისმენთ ჩვენს პირ შემოთავაზებულ ახალ სიმღერას, ასევე ჩვენ გადაცემის ფარგლებში გიორგი მოგიხსენებათ, არეჩოლები პოეტია, ძალიან კარგი ლექსებს წერს და რამოდენიმე ლექს შემოგთავაზებს პირდაპირ ეთერში. და საკმაოდ საინტერესო ჩართვა იქნება, მოკლედ ჩვენი ერთობლივი, მე ვფიქრობ, ჩვენ სულდა ტალღაზე. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და რა ხდება შესკენ ახალი და საინტერესო სანამ ლექსებზე და სიმღერებზე გადავიდოდეთ. აი როგორ გითხრათ, აკო, იმდენი რამე ხდება, არ ვიცი ესეთი. მე ვიცი რომ ტურნე ქონდა, აი ამ ტურნეზეც მაქვს, კი. არ დამთავრებულა ტურნე, პირველი ეტაპი დასრულდა ტურნესი, იმიტომ რომ ხანუწევდა ყოველდღე კონცერტი, ხანუწევდა დღე გამოშვებით კონცერტი, ძალიან გრძელდება ანუ ტურნე, ხო? კი, გრძელდება, დაახლოებით 73 კონცერტი დარჩა კიდე. ა, კიდევ დარჩა 73 და რამდენი კონცერტი იყო უკვე? იყო უკვე 21. 21 კონცერტი, გასაგები, ანუ წლის ბოლომდე ფაქტობრივად. წლის ბოლომდე არა, ვერ მოვასწრებთ ნამდვილად, იმიტომ რომ არა, ვერ მოვასწრებთ, თაკო, იმიტომ რომ 72 და 73 და 71 კი არა. პრინციპში ორი ფეღადა წლის ბოლომდე. ფაქტობრივად დღეები არ ეხება. რამდენი არ მიფიქრე. რა როგორ უნდა იყოს? ვერ გამოვიანგარიშე ხო? ვერ ვერციფიქრებ ჩემო ძვირფასო, იმდენი იმ ხელა ტვირთი გაწევს შენ, სრულიად საქართველო და მოიყვანო იმ ხასიათზე რომ არ დაიდარდოს. მაგრამ მაინც არ არის ახლა მათემატიკური ნიჭი, არ მესაჭიროება ყოფნისას, ხომ ასია. აა გიო, აქ საკუთ ბევრი ლექსები ფიქსირდება შენს პირ დაწერილი და მე მაინტერესებს საერთო ჯამში რამდენი ლექსი გვაქვს? ალბათ 73-ზე მეტი. რა თქმა უნდა, ასეულობით მაქვს ლექსი. აქ არ არის 10, აქ არ არის 20 და ასე შემდეგ. ასეულობით მაქვს ლექსი, ასევე მაქვს პოემები. 7767 კუპლეტიანი დიდი მოურავი გიორგი სააკაძე მაქვს დაწერილი პოემა, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ეს როგორც წიგნი გამოუშვა. მე ადრე იყო ერთ სტამბა რომელმაც შემომთავაზა რომ მომეცით და დავბეჭდავ და მომეცით და დავბეჭდავთი, ეს მარტო ჩვენთან შეიძლება ესე მოხდეს, ეს შეურაცხყოფა პოეტისაც და შემოქმედის. აქედან გამომდინარე მე ველოდებოდი ამ ყველაფერს რომ ჩემით გამეკეთებინა. ჯერჯერობით ახალ მუშაობ თაკო ჩემი ლექსების ვიდეო ალბომზე. ანუ იწერება სპეციალურად მუსიკები ჩემი ლექსებზე, რომელ მუსიკებსაც აკომპანიმენტს გაუკეთებს როიალთან არეჩვეულებრივი კომპოზიტორი ცირა ბზიშვილი და ამას ექნება ვიდეოკლიპის სახე, იქნება გადაღებული 10 ლექსი ვიდეოკლიპით, რომელიც გამოვა აუდიო ალბომი. და როდისთვის იგეგმება? ეს ალბათ ახალ წლამდე უნდა გააკეთდეს ალბათ. ანუ ახალ წელს უკვე საჩუქრის სახით, ასე ვთქვათ. კი, ეს სხვათაშორის მინდა თქვა, რომ ეს არის ცირას იდეა და ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის. კარგი. მოდი, რიგიც პირველი ლექსი უკვე შემოგთავაზე, მოდი აი ფონს შევარჩე. კი ბატონო. ლექს ქვია შენთან ვიქნები. და რომანტიკა ერევა ტალღებს. გთხოვ, დააკვირდი და მომახსენე. შენი ბრალია ეს სიყვარული, ცოცხალი რომ ვარ, შენ გამახსენე. ტირიფის ტოტებსაც დააკვირდი, როგორ უკრავენ თეთრ ვიოლინოს. თითქოს სცენარებს თხზავენო ჩვენზე, თითქოს ხატავენ გადამშრალ ტილოს. მთელი სხეული მიკრთის იმედით და ყველა ნაკვთი ბედნიერია. მე შენით მივხვდი სიცოცხლევ, ჩემო რომ ეს ცხოვრება მშვენიერია. მე შენ მიყვარხარ და ეს შენც იცი. ფორიაქობა დაიწყო გულმა, ძარღვებში სისხლმა დაიწყო ჩქეფვა, უშენოდ ყოფნისგან დაბიდნულმა. ახლა შენ მყავხარ, მე კი შენი ვარ, სულის ამინდებს მოგახლი თოვლად ყველა ცრემლიან გათელილ დღებს, მე სამომავლოდ გაგიხდილ ტოლვად. დავიხარჯები ბოლო წუთამდე სიყვარულისთვის, სად ავლაგდები, შენთან ვიქნები ბოლო სუნთქვამდე, სანამ ხელებში არ ჩაგაკვდები.
Браво, ай, аргацад Алексис დასრულება ისე მომეწონა რომ ვერ შევიკავე თავი და ესე წამომიყურე პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა და ეს რომ გახსოვს ჩემო თაკო, თუ კი აგემღრა დარდები ფერში, იმ წამს ჩავარდე უნდა ჩვენს ხელში. ჩვენთან მღერიან უდარდელ ლექსზე ქართულ ტალღაზე 976-ზე. თუ გსურს თავიდან რომ დაიბადო აბარაგინდა არ დაიდარდო. არ დაიდარდო. ბრავო, კარგი იყო, კარგი. და მოდი კიდევ ერთი ლექსი შემოგთავაზე. მე მინდა წავიკითხო ჩემთვის ძალიან ძვირფასი ლექსი. ჩემთვის ძვირფასი სიმღერის ფონზე შევქმენ მე ეს ლექსი, ჩემი ლექსი დედა. ჩემი სიმღერა, როდესაც დავწერე მე დედა, ამის შემდეგ დავწერე მე ეს ლექსი და ყოველთვის წინას არჩულს უკეთებ ხოლმე მანამ ვიმღერებ კონცერტზე. დღეს თუ გიღიმი, ან თუ გიმღერი და შენი მზერით მზეც თუ მთვრალია, მიზეზი არ აქვს ამას იმდენი, შენს თავს ფიცა ვარ, შენი ბრალია. შენი ბრალია რომ დავიბადე, დანაშაული არ არის ვიცი. შენი მუცლიდან რომ ავიბარგე იმ წუთებიდან დაგიდე ფიცი. მე შვილი მქვია, შენ დედა ჩემი, გულის ცემიდან გაჩერებამდე, მზეშიც მთვარეშიც სულ რომ მიყვარხარ, დამუნჯებიდან აჩემებამდე. რა სიყვარული მასწავლე ნეტავ, ამის თანად რომ შემყვარები ხარ, უფრო ძლიერად მიყვარდე ნეტავ გულზე მალამოდ დამფარები ხარ. თელი სამყაროს დედების შორის თვალდახუჭული ამოგიცნობდი, მადლობა უფალს რომ გამაჩინე თორემ ვერასდროს ვერ გაგიცნობდი. დაბადებიდან ამ წუთებამდე ემოციებით მიუყვები ნებას, ოდესღაც შენც ხომ ღეროდი ჩემთვის, დღეს მე გიმღერებ ჩემს ლამაზ დედას. აგზელებს ესე იგი ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და პრინციპში ეს არის ბოლო აკორდი ჩვენი გადაცემის და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ, რა ვიცი, როგორც ვაცხადებ ხოლმე ამ ადამიანს პრინციპში, ისევე გამოვაცხადებ, არ დავიშურებ ამ ადამიანის მიმართ თბილ და ტკბილ სიტყვებს, იმიტომ რომ ჩემი უახლოესი მეგობარია და ფაქტობრივად ესე ოჯახის წევრი, ასე ვიტყოდი მე. მოკლედ, ქალაქური სიმღერების უბედლო შემსრულებელი მართლა გია სურამელაშვილი. გესტომრა ჩვენმა მსმენელმა უკვე. კარგად იცის გია ის, რომ დღეს შენ იქნებოდი ჩვენი გადაცემის სტუმარი. თაკო ჩემო ერთად. და ესე იგი ძალიან ბევრი ადამიანი მე ვფიქრობ ახლა არის რადიოსთან მიჯაჭვული. სრულიად საქართველოს, თაკო. გისმენენ და აინტერესებთ რომელი სიმღერა გაჟღერდება, აინტერესებთ ჩვენი სამომავლო გეგმები და ასე შემდეგ. როგორ ახარ, როგორ განწყობაზე ხარ? აი ვარ რა. ისე და მალოდინე мама, იმდენი მალოდინე რა. მოვესალმები სრულიად საქართველოს, შენ ჩემო საყვარელო თაკო, გიორგი მშვენიერაძეს, არ დაიდარდოს ყველა წამყვანს, ყველა ჩემს ფანს, ჩემს მსმენელს, გენაცვალეთ ამდენი ხანი მაპატიეთ, რომ გაქცეული ვიყავი ქვეყნიდან თუ საიდან არ ვიცი. მაპატიეთ, მაგრამ სულ ყოველთვის ყურადღების ცენტრი. რაღაცა პაუზასავით გამოვიდა იმ ხრივ, რომ პირდაპირ ეთერში, ანუ არ გვსტუმრობდი, თორე პრინციპში სიმღერების მხრივ პაუზა არ ყოფილა. ხო, ანუ არიყავ ესე იგი საქართველოს, მოგზაურობ და ხა ესე უდარდელად და მხიაროვად. ხო, უდარდელი ბიჭო არა. დიდი მადლობა ყველას მსმენელებს, თქვენ ყურადღების ცენტრში ყოველთვის ვარ ხოლმე და გენაცვალოთ გია სურამელაშვილი, ყველას ძალიან მიყვარხართ და ყოველთვის ვისმენ ხოლმე, ხო, ყოველთვის ვამბობ, რომ ესე იგი სადაც არ უნდა იყოს გია, ანუ უსმენს, არ დაიდარდოს, დილობს მანქანაში, გზავრობის დროს, სახლში, ყველგან თვითფრინავს ვისმენ. ხო, აბა რა, როგორ აღერგებ გვა? მე ხო მაფია. გასავლე. შენ მე როგორც ვიცი ფრენა არ გიყვარს გია? არ მიყვარს, ხო, არ მიყვარს, მაგრამ ყველა ვარიანტში აი აშკარად მაწდიან, ყველანაირ ინფორმაციებს მაწდიან. აკონტროლებ ეთერს. ვაკონტროლებ რა, ქვეყნის ფარგლებში ყველაფერს, ტელევიზიებს, რადიოებს, ხო. გასაგებია. კარგი, დღეს მოვისმენთ დუეტს. ნუ აი დღეს რასაც მოვისმენთ, მე ზარი პრიკოლების ერთი, მაგრამ ამ პრიკოლმა სიმღერამ ქართულად მაპატიეთ. დაქია პრიკოლი კი არა, სახუმარო სიმღერა, რომელმაც მე არ ვიცი უკვე ერთი კვირა გავიდა და
იმდენი ხმა მოაგროვა და ისეთი რეიტინგები მოხსნა საქართველოს პარგლებში და იქით კიდევ ეს არის თვითრინავში თვითრინავებში და აეროპორტებში ეს არის ოქროს გიო ვერცხლის ოთო. აი ესეთი სიმღერა მე და ოთარ ტატიშვილთან ერთად, ანუ ეს არის ერთგვარი პროექტი ოთარ ტატიშვილის შოუში და სწორედ ამიტომაც ჩაიწერა ეს სიმღერა და ჩვენც აი ესეთი პოპულარულობის გამო ამ სიმღერის რომელსაც დაიმსახურა ესეთი პოპულარულობა არ გვაქვს უფლება რომ ეს სიმღერა თავისთავად აი სახუმარო სიმღერა როგორც ჩვენ აღნიშნე არ შეემატოს ჩვენს მუსიკალურ ბაზას.